დიდი დღეა. საჰარაში მივდივართ, რაც ჩამოვედი, მას მერე ამ დღეს ველოდები. ეხა მოგვაკითხავენ სასტუმროში და წაგვიყვანენ ჯიპებით და ყველაფერს გაჩვენებთ. ეს არის ქეთუ და ქეთუ რა ლამაზია, როგორც ყოველთვის. მორიდებული ბავშვი. მოვედით უდაბნოში, საბურავებზე ჰაერს ვუშვებთ, რადგან უნდა ვიდრიფტავოთ. ღმერთმანი. ვაიმე, სად მივდივართ? ვაიმე! მიწას ვერ ავცდები მაშინ. სილას ვერ ავცდებით, ერთი მაგით ვიფშვინებთ თავს. ვაიმე! გული მისკდება ხალხო, რაღაც საოცრებებს აკეთებენ. ვაიმე! ვაიმე! მაგრა იცი ძმა მტარება! ვაიმე! And the car. Oh my Somebody drinking in there. In the front. Over there. ჩვენც ისე ვქენით, ოღონდ მე ვერ გადავიღე შემეშიდა და იმას გადავუღე. მაინც. აი, ჯიპები ჩამწკრივდნენ, გავაჩერეთ. ეხა გააგრილებენ მანქანებს და მერე გზას გავაგრძელებთ, მანამდე ფოტოებს გადავიღებთ. მოვედით. აქ ეხა შევისვენებთ და გვაქვს ყავა, ჩაი, გამაგრილებელი სასმელები მერე აქ გაიხსნება ვახშამი. იქეთ აქლემები არის, მაგრამ აქლემებზე მე და ქეთი არ დავჯდებით. რატომ არ გეტყვით? ძალიან გვეცოდებიან და მაგიტო არ დავჯდებით. და რაც მთავარია, არაბული სიმღერებია ჩართული.